მოსაღამოვდა და რაღაცა გემრიელი მომინდა. ვიფიქრე და რა გავაკეთო არ ვიცი. რამე განსაკუთრებული არ მინდა, საღამოს ძალიან წვალებაც არ მინდა. მოვიფიქრე. აგერ ავიღე გოგრა, რომელიც დიდი ხანია უკვე მაცივარში მქონდა, რაღაცა დანაც ვერ ჭრის, თუ ძალა არ მყოფნის. ნამდვილად არ ვიცი, ვჭრი და მახსენდება, რომ ბავშვობაში საერთოდ არ მიყვარდა გოგრა, ატანა არ მქონდა. ახლა კი გავიზარდე და ძალიან შემიყვარდა. თან როგორი ფერი აქვს. სუნიც, სუპერ. სანამ მე ეხლა ამას თაფლს დავასხავ, ხედავთ ჩემი შვილი რაღაცეებს აკეთებს, ნეტა რას? სტაფილო და ვაშლი უნდა გახეხოს, რომ გემრიელად მირთვას. მეორე მხარე ესე დავაყაროთ შაქარი, შევდგათ ქურაში და დაველოდოთ 20-25 წუთი 150 გრადუსზე. ეხლა კი ვნახოთ, გამზადდა თუ არა? აბა, ჩანგლით, კი, გამზადებულია. დაველოდოთ, გადმოვიღოთ და შეხედეთ რა კარგია, ძალიან გემრიელია. ახლა გავსინჯოთ, სანამ კიდევ თბილია. მე ისე მიყვარს, იმედია თქვენც ძალიან გიყვართ. რა თქმა უნდა გამოიწერეთ და თუ მოგწონს გამაგებინეთ.